მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ერთი კვირის პროგნოზი. ერთი კვირის. მომდევნო 7 დღის პროგნოზი, თუ როგორ იქნება ეს ერთი კვირა თქვენ ცხოვრებაში. რას ელოდებით, რისთვის უნდა იყოს გზად, რისთვის უნდა იყოს ფრთხილად და ასე შემდეგ. Экспресс пасухи Ленорманისგან. Дарჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება რამე ისეთი გაიგოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყოს თქვენთვის. Таро ლატარის პრინციპით მუშაობს. Ვინც მიყურებთ, მისთვის არის ეს ვიდეო და ვინც აირჩევს ამ ვიდეოს ერთი თვის, ორი თვის, ერთი წლის და ყოველთვის, როცა კი ნახავს ნახველი ამ ვიდეოს. Срапи пасухи, ერთი კვირის პროგნოზი თქვენთვის. შვენიერი, შვიდობიანი. შვიდობიანი, ჩემო კარგებო, ენერგიული, პოზიტიური, დადებითი. ისეთი არგანი ამოვიდა ახლა ეს რომ. ნახოთ აბა შემდეგ ტარო რაიდერი რას გვეტყვის ახლა უკვე. დაწვრილებით. ვამნახოთ. პირად საკითხებში. პირად საკითხებს როგორ ხედავს ტარო? მომდევნო 7 დღის განმავლობაში. აბა ვნახოთ. პირად საკითხებს. შეხვედრა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, თქვენ პარტნიორთან. როგორ განვითარდება ურთიერთობა? რა დიალოგი გექნებათ? რისთვის უნდა იყოთ მზად? რა მოიჩქარის თქვენკენ? მისი ნაბიჯები, თუნდაც, ხო? დაპაუზებულია თუ არა ურთიერთობა, ამ ურთიერთობას რა ელის შეჩერება, დაპაუზება თუ გაგრძელება? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. პირადი საკითხები. აბა ვნახოთ, პირადი ურთიერთობა თქვენთვის. ერთი კვირის მანძილზე, ერთი კვირის პროგნოზი. ამდენს იმიტომ ლაპარაკობ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და აი ასეთი ლაპარაკით, რომ მინდა დავამყაროთ თქვენთან რაღაცა ისეთი კავშირი, ენერგოინფორმაციული კავშირი და ეს დამეხმაროს რაღაც ინფორმაციის მიღებაში. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა ჩემო კარგო. პირადი ურთიერთობა. აქ მცად ბედნიერი ურთიერთობა არ ჩანს. ეს ადამიანი გასულია დროებით, დაპაუზებულია ეს ურთიერთობა. დაპაუზებულია, მაგრამ ამას გონია რომ გასულია. ეს დაბრუნდება ისე უკან, იმიტომ რომ ამისი დარდები ჩანს, ამ პიროვნების დარდი ჩანს, თუ რო ენანება ეს ურთიერთობა რომ დაარღვიოს. მინდა გითხრათ რომ თქვენ ძალიან ახლოს დგახართ ერთმანეთთან. დიდი ალბათობით ეს არ არის სერიოზული დაშორება. არ არის სერიოზული. თქვენ ერთად დგეხართ მენტალურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე. თქვენ ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. პერსპექტივა ამ ურთიერთობის, ვინც ახლა მიყურებს, ვისაც ენიშნება ახლა ეს ინფორმაცია, მისთვის არის ეს, ვისაც რეზონირდება. აბა ვნახოთ, რატო ჩანს აქ ესეთი კამათი, რაღაცას ვერ იყოფთ, რაღაცა ურთიერთგაგება ცოტა ვერ არის ისეთი, როგორც საჭიროა შეყვარებულ წყვილს შორის. აქ ჩანს თქვენი შეიძლება ითქვას დაფეხმძიმებაც, ბავშვი ჩანს აქ და ვნახოთ აბა ამ პიროვნე, ეს პიროვნება თუ არის მზად, აი ამ ყველაფრისთვის. აბა მის როგორ მიგიღებთ ეს პიროვნება, აი ასე, ასეთნაირად როგორ მიიღებთ, როგორ მიიღებს თქვენს აი რა ეტყვი ასე დაფეხმძიმებას, აი ზოგიერთი მამაკაცისთვის ეს ცოტა ესეთი უცნაური აღსაქმელია. არ ელოდებიან ხოლმე და აბა ნახოთ როგორ მიიღებს აი ამ ამბავს, რომ თქვენ ბავშვს ელოდებით, როგორ მიიღებს. ჯერ თავიდან ძალიან ისე დადგება, ძალიან უარყოფითად, იმიტომ რომ მას ამ ურთიერთობის გასერიოზულება არ უნდოდა,
მაგრამ ფაქტის წინაშე დგება. თქვენ აყენებთ ფაქტის წინაშე თქვენი დაფეხმძიმებით. მას უკან დასახევი გზა აღარ აქვს. ეს არ არის ისეთი კაცი, რომ უკან დაიხიოს, მაგრამ აბა ვნახოთ შემდეგ პერსპექტივაში როგორ ჩანს ამ პიროვნების ნაბიჯები. რას მოიმოქმედებს თქვენთან მიმართებაში, აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ეს პიროვნება რაღაცა, იცით, განსაცდელის რეჟიმშია, ფიქრის რეჟიმშია, არ იცის როგორ მოიქცეს. ძალიან არ უნდოდა, თქვენთან უნდოდა ყოფნა ისე, როგორც უნდოდა. თავისუფლად უნდოდა, გესმით? მოვიდო და წავიდო და მოვიდო და წავიდო და მაგრამ აი ახლა ამ სიტუაციაში როცა გაიგებს რომ თქვენ ფეხზე მეთხართ ხო ეს უკვე საგონებელშია ჩავარდილი კიდევ გეუნებით შეიძლება ვიღაცას ეს მოიჩვენოს რომ მე რაღაცას ღაპრობს ვყვები ეს არ არის აუცილებელი რომ ყველაზე რეზონირდეს ვიზე რაც რეზონირდება და ვის სიტუაციასაც მიესადაგება აი მისთვის არის ეს ინფორმაცია ხომ გესმით ჩემი არხი გამომწერი აქვს 4000 ადამიანზე მეტი გამომწერი მყავს 4000-ზე მეტი გამომწერი 4000 ადამიანზე ეს უბრალოდ ვერ აისახება ეს და ვერ ეზონირდება ეს წარმოუდგენელია დაუჯერებელია ამას ვერც გეტყვით ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია რასაც ვამბობ იმისთვის არის პიროვნება რომელსაც უნდოდა თქვენთან ურთიერთობა ძალიან ისე თავისუფლად რომ მოვიდო და წავიდო და მოვიდო და წავიდო ამ დროს თქვენ აყენეთ რაღაცა ფაქტის წინაშე თქვენი დაფეხმძიმება წამოიწევა წინა პლანზე ეხლა ეს ადამიანი არის საგონებელში ჩემოკარგო აი ნახეთ საგონებელში არის ის როგორ მოიქცეს თითქოს დისტანციას ამჯობინებს რაღაცნაირად დამფრთხალი ჩანს და გზას ეძებს როგორ მოიქცეს ამ სიტუაციაში მოდით აბა მისი ნაბიჯები რას გადაწყვეტს მისი ნაბიჯები მაინტერესებს ამ სიტუაციაში რას გადაწყვეტს ჩემო კარგო მინდა გაჩვენოთ მინდა გაგახაროთ და ღმერთ მაქნას რომ აი ამ სამ არკანმა თავის ინფორმაციით იმუშავოს მთელი ძალით თქვენ მის ცხოვრებაში როგორც მაგიური ქალი ისეთ ძალას შეგძენთ ეს ფეხბძიმობა როგორც მაგიურ ძალას შეგძენთ ეს პიროვნება მოტრიალდება თქვენგან მთელი გრძნობებით და შეიძლება ითქვას რომ აი თქვენი ურთიერთობა ახალ ეტაპზე გადადის ხედავთ ამ არკანებს ერთი წამით მინდა გაჩვენოთ სრულად აი ნახეთ ახალ ეტაპზე გადადის თქვენი ურთიერთობა. რაღაცა ახალი იწყება, ნუ რა თქმა უნდა ახალი იწყება, იმიტომ რომ ფეხზე მეთხართ ბავშვს ელოდებით და ეს პიროვნება თავისი გრძნობებით გადალახავს იმ ბარიერს, იმ რაღაცა, რაც შეიტყო, რაც გაიგო თქვენგან ბავშვის შვილის გაჩენასთან დაკავშირებით. აი ეს ყველაფერი გადახარშა, გაანალიზა ეს სიტუაცია. და როიტყო მიიღო თქვენ და საბედნიეროდ აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა შეიძლება ითქვას რაღაც ძალიან ისე არც ველოდი ასეთ ინფორმაციას ძალიან შორწასული ინფორმაცია მოვიდა ეს ერთ კვირას ცდება მთელი ცხოვრება შემდეგ ერთი კვირის პროგნოზი ბიზნესი კარიერა ფინანსები ნახოთ აბა როგორი იქნება ბიზნესი, კარიერა, ფინანსები. თქვენთვის უახლოვეს 7 დღეში როგორი იქნება? უახლოვეს 7 დღეში როგორი იქნება? ეხლა არის არადამაკმაყოფილებელი სიტუაცია თქვენთვის ბიზნესში. კარიერაში და ფინანსებში, მაგრამ თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან გამარჯვებული და გახარებული. აი ნახეთ. გამარჯვებული და გახარებული. შვენიერი ინფორმაცია ამოვიდა. შემდეგ
ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ერთი კვირის მანძილზე, როგორ იგრძნობთ თავს, როგორ დააღწევთ თავს ავადმყოფობას, როგორ გამოხვალთ აი ამ ავადმყოფობიდან, გამოჯანმრთელების პერიოდი, რეაბილიტაციის პერიოდი. თუნდაც კვლევის პასუხი, ანალიზების პასუხი, როგორი იქნება აი ეს მომდევნო 7 დღე თქვენთვის. ნახოთ აბა მომავალი კვირა. მომდევნო 7 დღე. ფაქტიურად ეს არის თვის პირველი კვირა. ვნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ნერვიულობა გიჩანთ, შემოკარგო, ნერვიულობთ, ღელავთ, რაღაცა პრობლემაა. ანუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება, თქვენსკენ არის ფორტუნა და გამოჯანმრთელებაც სწრაფად იწყება. გამოჯანმრთელებაც სწრაფად იწყება. ამაზე ნერვიულობა ჩანს. Ну, ნერვიულობთ, შემოკარგო, ყველაფერი კარგად იქნება. Ит нахет. ეს ხარეს არის ფორტუნა და გამოჯანმრთელების სისწრაფე ჩანს. რა შეეხება ჯანმრთელობას, ეხლა სიტუაცია, რა სიტუაციასაც გეგმავთ თქვენ ერთ კვირაში, მომავალ 7 დღეში, რა სიტუაციასაც გეგმავთ, რასაც გეგმავთ, ეს გზა იქნება თუ დიალოგი იქნება თუ რაც იქნება. როგორ წარიმართება აი ეს პროცესი? როგორ წარიმართება თქვენთვის მომდევნო ერთ კვირაში? მომდევნო ერთ კვირაში როგორ წარიმართება ეს პროცესი? ჩაფიქრებული რაღაცა, თქვენს მიერ ჩაფიქრებული რაღაცა პროცესი. ერთი კვირა. ერთი კვირის მანძილზე. ნახოთ. ძალიან სამართლიანად, როგორც არის საჭირო, სამყარო როგორც ჩათვლის საჭიროს, ისე წარიმართება ეს თქვენი პროცესი თუ შეხვედრა თუ ურთიერთობა თუ საქმე ამ ერთი კვირის მანძილზე. ჩანს მოლოდინი, ვერ გეტყვით რომ ეს ამ ერთ კვირაში მორჩება ეს თქვენი ჩანაფიქრი, ამას აქვს კიდევ რაღაცა გაგრძელება. აქ არის, აქ ჩანს თქვენი ფიქრი, გადამუშავება, აი ამ რაღაცა გეგმების, აი მინდა გითხრათ, რომ ეს თქვენი ჩანაფიქრი აი ამ ერთ კვირაში ვერ განხორციელდება. თუმცა დაწყებულია ეს პროცესი, დაწყებულია ეს პროცესი და თქვენს ხელთ არის, თქვენს ხელთ არის ყველაფერი ბერკეტები, რომ სათქვენოდ განვითარდეს აი ეს ჩანაფიქრი. ძალიან ბევრს ფიქრობთ, მაგრამ თქვენ ხართ ძლიერად, ძლიერი ნიადაგი გაქვთ აი ამ სიტუაციაში, უპირატესობა არის თქვენ მხარეს. მინდა გითხრათ და სამართალიც და სიძლიერეც, ფინანსებიც თქვენს მხარეს არის. აი ნახეთ. და სამართალიც. ეს რაც შეეხება რაიდერის ინფორმაციას, მოდით აბა შევეკითხოთ ახლა ლენორმანს ძალიან მოკლედ, ძალიან მოკლედ, როგორ ხედავს, თუმცა ექსპრეს პასუხი უკვე მოგცა ლენორმანმა, მაგრამ ზოგადად აბა ვნახოთ, ცოტა უფრო ვცლად შევეკითხოთ, როგორ ხედავს ამ მომდევნო კვირას თქვენს ცხოვრებაში. როგორ ხედავს? აი ყველაფერში. ყველაფერში, ყველა ასპექტში როგორ ხედავს? ნახეთ რა მშვენიერია. ფუძე, ოჯახი. თქვენ და თქვენი ოჯახი, სახლი, რაც დაკავშირებულია სახლთან, ფუძესთან, ოჯახთან. ყველაფერი ძალიან კარგად იქნება აი ამ ერთ კვირაში. სათქვენოდ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, შემოკარგებო და მოგაწოდეთ ინფორმაცია ერთი კვირის პროგნოზი. თქვენთვის გაიშალა ტარო რაიდერი და ლენორმანის ორაკული. გამოხატეთ მადლიერება ინფორმაციის სანაცვლოდ.
ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ ვიდეოს ქვემოთ დააცკაფეთ მოწონებაზე. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს, ტაროს არხის წარმატებისთვის და წინსვლისთვის. ასე რომ შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი გაშლა დასასრულს მივახლოთ და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი გაშლები, ესეთი თემატური გაშლები. ზოგჯერ პირდაპირი ჩართვები, ძალიან ბევრი მთხოვს, რომ ისევ განვაახლო პირდაპირი ჩართვები და ალბათ მომიწევს მე ახლა მომავალში რამდენიმე პირდაპირი ჩართვის განხორციელება პირდაპირ ეთერში. თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ დაასვათ თითო-თითო შეკითხვა, მხოლოდ თითო-თითო. ვერ შეგპირდებით, რომ დიდი ხნიანი იქნება, მხოლოდ 20 წუთი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ენერგია იხარჯება, მინდა გითხრათ. საერთოდ ზოგადად ტაროს მიაქვს დიდი ენერგია. ამიტომ არის ის პერსონალურად ტაროს გაშლა ფასიანი და ასე იგი თქვენ შეგეძლებათ, რომ აი ამ თანხით თქვენ გაბათილოთ, როგორ გითხრათ, აი სამაგიერო გაიღოთ. თვითონ ფული არის ენერგია, ხო? რომ აი ეს ენერგია გაიღოთ იმ ენერგიის სანაცვლოდ, რასაც ტაროლოგი გადმოგცემთ თქვენ და ტაროს მიმართებაში, რასაც ხარჯავს ტაროლოგი. მიმიხვდით ალბათ, რასაც ვამბობ. მოგლედა კონკრეტულად, ვისაც გნებავთ პერსონალურად ტაროს გაშლა, მათთვის შეგახსენებ ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343 და მირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშლი პერსონალურად ტაროს კარტს ინდივიდუალურად, რაც როგორც მოგახსენეთ, არის ფასიანი. დამატებით ინფორმაციისთვის დამირეკეთ დამემესიჯეთ. ასეთნაირად შემოკარგებო, მინდა დაგიმშვიდობოთ, გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება, დიდი სიყვარული და ღვთის ფაველობა. მომავალ შეხვედრამდე.